გაჩერდა დადგა. ისიც რაც მუდმივი გვეგონა, ცხოვრება გაჩერდა და გადაიდო. კორონავირუსი თითქმის ყველაფერს ძირიზირობამდე ჩაყვა და დაანგრია, ოღონდ საძირკვლამდე აღარ მიუშვეს. Пиповно зала шевачеро да დაიცვათ ევროპა, იმიტომ რომ მხოლოდ ჩვენი კავშირი გაგვიყვანს სამშვიდობოს, ხვალის იმდენად ძლიერი იქნება რამდენადაც ძლიერსაც დღეს ავაშენებთ და თუ ამისათვის შთაგონებას ეძებთ უბრალოდ შეხედეთ ევროპელებს, როგორ დგანან ერთად, კეთს ვიხრი მათ წინაშე, მიტანი სერვისების მძღოლებისა და კვების მიმწოდებლების, მაღაზიების მეპატრონეების, ქარხნების შემფუთავებისა და აიმანზე ტაშის დამკვრელების წინაშე. Айвнебиден да панджеребиден дакрули таши ერთი амбавია. Европელთა მადლიერება იმათ, ვინც არ აკარგინებს ადამიანობასა და ევროპელობას. ოფიში მუშაობს თუ დისტანციურად, ევროკავშირი როგორც კონტინენტური ერთობა ამოიქოქა და საქმის კეთება შეუდგა. იმ მასშტაბით, რომელიც სხვას არ აქვს. ევროპული ისტორია მოწმობს, როდესაც ყველაზე რთული დრო გვიდგას და გონია რომ წინააღმდეგობას ვერ გადავლახავთ, მაშინ პოულობთ ერთიანობის შესაძლებლობასა და სიახლის რესურსს. ეს მომცრო გრაფიკული ინფორმაცია ევროკომისიამ საკუთარ ტვიტერზე გამოაქვეყნა. შეიძლება სადმე შეგხვდათ კიდეც, მაგრამ არ ჩათვალეთ ყურადღების ღირსად. არა დაღირდა. ეს არის ეკონომიკური კრიზისიდან გამოსვლის პირველადი გეგმა. ვინ 200 მილიარდს მიიღებს, ვინ 380-ს. ევროკავშირის სხვადასხვა ჯიბიდან, ანუ სხვადასხვა საერთაშორისო თუ სახელმწიფო პროგრამიდან, მთელი ეს ფული დაიხარჯება ბიზნესის ხელშეწყობაზე, უმუშევართა კომპენსაციასა და დასაქმებაზე. დეტალებზე ნუ მოცდებით, მხოლოდ ჯამური რიცხვი ნახეთ. 3 ტრილიონ 390 მილიარდი ევრო. და როგორც გითხარით, ეს დასაწყისია. ვიცი რომ მეტი დაგჭირდება, გაცილებით მეტი. მარშალის გეგმა გჭირდება სასწრაფოდ. აღორძინების საფუძველი ევროპის ბიუჯეტი გახდება. ამიტომ უახლოესი 7-წლიანი ბიუჯეტიც უნდა გადაიხედოს. უნდა გაითვალისწინოს ინვესტირება ციფრულ ტექნოლოგიებში, ინფრასტრუქტურისა და 3D ბეჭდვის მსგავს ინოვაციებში. უმნიშვნელოვანესი იქნება ერთიანი ბაზრის შენარჩუნება. უნდა შევქმნათ ძალიან ძლიერი ინდუსტრიული სტრატეგია, რომლის ერთი უმთავრესი საძირკველი მცირე და საშუალო ბიზნესი იქნება. დიდი ყურადღება დაგჭირდება საგარეო მიმართულებით. ევროკავშირის გეოპოლიტიკური ამბიცია ახლა გამოცდას გადის. ევროკავშირის გეოპოლიტიკური ამბიცია უნდა ვივარაუდოთ ისევ იქაა, სადაც კორონავირუსამდე იყო. პანდემიამ ევროპა თუ დაასუსტა, ზუსტად ისევე გადაუარა ყველა სტრატეგიულ კონკურენტს. ასე რომ ახლა დროა ჩვენ სავკრიფოთ სიჩქარე, იმიტომ რომ ერთიან ევროპულ ბაზარზე, რომელიც მომავალი აღორძინების საფუძვლად მიაჩნიათ, ცალიფეხი უკვე შედგმული გვაქვს. ევროკავშირმა გამოძებნა ფული, რომ თავსაც მიხედოს და სხვასაც სამეზობლოში. 3 დღის წინ საქართველომ მისგან 150 მილიონი მიიღო. ლიეტუვისგან მხოლოდ სამედიცინო აღჭურვილობისთვის 100,000 ევრო. ფული ჩვენი ინტერესია, რატომაც არა. ოღონდ არის კიდევ ერთი ყველაზე აღმატებული ინტერესი, რაც ევროპასთან გვაკავშირებს. ეგზისტენციალური. მარტივად ეს ასე იტყვის, ევროპის ინტეგრაცია, იმიტომ და იმ შემთხვევაში დაგვჭირდება მთავარ ამოცანად, თუ ევროპა ევროპად დარჩება, მრავალეროვნულ ეკონომიკად და მრავალ კულტურულ კულტურად. 15-კაციანი სამედიცინო ჯგუფი ჩამოვედით რუმინეთიდან, დავტოვეთ ოჯახები, მაგრამ აღ, ევროკავშირის ოჯახის დასახმარებლად ვართ. არა აქვს მნიშვნელობა, რა ეროვნების ადამიანს უმკურნალებ, მთავარია ერთად ვიმუშაოთ. ევროკავშირმა რამდენიმე კვირის განმავლობაში არაეფექტურობის გამო ბევრი საყვედური მოისმინა და ახლა აგრესიული საინფორმაციო კამპანია წამოიწყო. მის ოფიციალურ ტვიტერზე პრაქტიკულად რეალურ დროში შეგიძლიათ ადევნოთ თვალი, რომელი წევრი ქვეყანა რომელ წევრსა და არა წევრს ეხმარება. აქ სლოვაკეთმა გაგზავნა 300,000 სამედიცინო ნიღაბი იტალიაში, იქ ავსტრიამ ჩაიტანა ხელთათმანები და სადეზინფექციო სითხე ხორვატიის, ბოსნია-ჰერცეგოვინის, ჩრდილოეთ მაკედონიის, მონტენეგროსა და მოლდოვას კლინიკებში. აქ ისევ ავსტრიამ გაუგზავნა კარვები და საბნები სერბეთში თავშეფარებულ სირიელ ტოტვილებს. ევროპული იდეის ხანერად ფასეულობების შენარჩუნების ნიშნები ევროკავშირის პერსპექტივის ამბავს პოლიტიკოსებზე უკეთ მოგიყვანათ. ევროპა ევროპად იქამდე დარჩება, სანამ დიდი ჟამიანობის დროსაც იზამს ასეთებს. ტოდულებით გადატვირთული სხვა ქვეყნიდან წაიყვანს ათობით და ასობით ბავშვს ახალი და უკეთესი ცხოვრებისთვის. ძალიან ამაღელვებელი დღეა. კორონავირუსის პანდემიის პერიოდში გერმანიის მთავრობამ სოლიდარობის არაჩვეულებრივი ნაბიჯი გადმოდგა. მრავალი თვის განმავლობაში მუშაობდით მზრუნველის გარეშე დარჩენილი ლტოლვილი ბავშვების საკითხის მოსაგვარებლად. უახლოეს თვეებში 1600 ასეთი ბავშვი იპოვნის ახალ სახლს ევროპაში. ეს ევროპის პასუხისმგებლობაა და ევროპის სოლიდარობა. ეს ბავშვები ომს მარტოები გამოიცნენ. შეიძლება ვინმე სხავს კიდეც ოჯახი და მის შესახებ არაფერი გაუგია.
freue mich sehr, dass es uns gelungen ist heute. Საერთო ჯამში წავიყვანთ მზრუნველის გარეშე დარჩენილ 300-დან 500 ბავშვს. ჩვენი აზრით ეს ძალიან მნიშვნელოვანი ჰუმანიტარული ნაბიჯია. ლტოლულთა მდგომარეობა საბერძნეთში ევროკავშირის ჩართულობას ითხოვს. ვაკეთებთ მაქსიმუმს. 10-მა ქვეყანამ უკვე გამოაცხადა თანხმობა. დამატებით 1600 ბავშვი მიიღოს და განათავსოს ოჯახებში. ნამდვილი ევროპა ეს ბიჭებია. რამდენიმე წლის წინ ევროკომისია მათ სტარტაპი დაუფინანსა, ახლა კი ერთგვარად ვალს აბრუნებენ. ერთ დღეში შექმნეს და 3D პრინტერზე დაბეჭდეს ასეთი სარქველი, რომელიც მყინთავის ნიღაბს სასწრაფო დაღმარების ინსტრუმენტად აქცევს. ასეთი ადაპტერის ნახაზი ჩვენს ვებგვერდზეა, უფასოდ. ამით გვინდა დავეხმაროთ შეძლებისდაგვარად მეტ ადამიანს. რამდენიმე 1000 ცალი უკვე დაამზადეს იტალიაში, ბრაზილიაში, საფრანგეთსა და სხვა ქვეყნებში და უკვე იყენებენ კიდეც კლინიკებში. ნამდვილი ევროპელები არიან ეს კაცები და ქალები, ვინც გადაწყვიტა საკუთარი სახსრები დაამზადოს და დაურიგოს საკვები უსახლკაროებს ბელგიაში. ნამდვილი ევროპელები არიან გოგობიჭები, რომლებიც შვედეთში მოხუცებისთვის საყიდლებზე დადიან. ნამდვილი ევროპელები ეს პორტუგალიელები არიან, ვინც ლუდის საკუთარ ქარხანაში სადეზინფექციო ხსნარის წარმოება დაიწყო და უფასოდ ურიგებს საგანგებო სამსახურებს. ასეთი მოქალაქეები რომ ყავთ, პოლიტიკოსებმაც მუდმივად უნდა ამტკიცონ, რომ ნამდვილი ევროპელები არიან და მათ ლიდერობას იმსახურებენ. ევროპარლამენტის შენობაში ხვალ რომ უფასო სასადილო ან თავშესაფარი დაგხვდეთ, არ გაიგვეროთ. ჩვენს პარლამენტს სურდა სოლიდარობა გამოეხატა ყველაზე მძიმე მდგომარეობაში მყოფი ადამიანებისთვის. გავხსენით სამზარეულო და ყოველდღიურად ათასობით კერძს ვამზადებთ უსახლკაროებისთვის ბრიუსელში, სტრასბურგსა თუ ლუქსემბურგში. ადგილობრივ ხელისუფლებებს შევატყობინეთ, რომ შეუძლიათ ევროპარლამენტის შენობების გამოყენება განსაკუთრებული სიტუაციებისთვის. ეს ჩვენი მასპინძელი ქალაქებია და მათთან ვალში ვართ. ევროპა ამუშავდა და ტემპს ყოველდღიურად უმატებს. საერთოდ გაიხედავ სიტყვა უპრეცედენტო ყველაფერს ესადაგება. უპრეცედენტოდ ფრთხილი, უპრეცედენტოდ დაზარალებული, უპრეცედენტოდ დაცარიელებული და ახლა უკვე უპრეცედენტოდ გაერთიანებული.